მოგი სალამებით მეგობრებო. თქვენ უყურებთ ლიკვიდი დოგმას, მე ვარ თამარი. ეს ვიდეო არის თქვენთვის და ეს ვიდეო არის პატრიარქისთვის. პატრიარქ, ახლა მახარეს, რომ სიტყვა უნდა მეთქვა თქვენთვის. ალიჰე, მალიჰე, ყველაფერი გავიგე. მთელი ჩემი ცხოვრება გულის თქმას მივყვებოდი. აქედან აღმოცენდა ორი ხე. ერთი გაყავდა და ნაყოფი გამოიღო. მეორე ჯერ არ გაყავებულა. რომელ ფოთოლსაც გამხმარს ნახავთ, ეს იმიტომ, რომ მას წყალი არ დაუსხეს. ვისაც ყური აქვს, გაიგებს. ვისაც თვალი აქვს, დაინახავს. ვისაც ენა აქვს, ამოიდგამს ხმას. ამ გასაღებს თქვენ გაბარებთ. თქვენ გააღებთ კარს. ახლა გემშვიდობებით და ვეღარ მიხილავთ მე, ვიდრე არ ვიხილავ. უფალ იესო ქრისტეს მეორედ დიდებით მოსულს. კარიე. აე. იოდა. მომავალ შეხვედრამდე.